გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოკითხვა, ბედნიერება და კარგი განწყობა. ჩვენი დღევანდელი ვიდეო ჩემი აზრით იქნება ცოტა ასე ვთქვათ ნუდნი რუსულად როგორ არის აი ესე მოწყენილი და როგორ გითხრათ არ იქნება ისეთი როგორ ვთქვათ საინტერესო არა აქტიური და ისეთი ექშენს რო ვიძახით ხოლმე, მაგრამ ცოტა სპეციფიკურია, რომელიც ვინაიდან ჩვენი ვიდეოები მაინც ძირითადად ამ ძღოლურ ამბებზეა აქცენტირებული, მეც მინდა მგონი სასარგებლო იქნება. და მით უმეტეს ჩვენ მეგობრებს სულ აინტერესებთ ეს წვრილმანები და ამ შემთხვევაში დღესაც აი ესეთი წვრილმანი, ძღოლური წვრილმანობა დროული წყვილების წინ ვიქნებით რა, ფაქტის წინაშე ვიქნებით. ეხლა რა ხდება? ესე იგი, ნახეთ უკვე ლოს-ანჯელესის მიდამოებს უახლოვდი, მაგრამ არის საშინელი საცობი. ჩემი გათვლებით და რო ვიცით იქ რაღაცეებით მოვედით, ძალიან საკმაოდ კარგ დროზე მოვედით, მაგრამ ეს ლოს-ანჯელესი ხო თავის ტკივილია. თვათ ეხლა ღამე ვერ შემოვედი, იმიტომ რომ მაშინ უკვე ვაფშე 2-3 საათი უნდა ძინებოდა და მაგი ვერ მოვახერხე, მაგრამ შორს არა ვართ, უკვე მისასვლელს ადგილზე აი თვითი რაც ავიღეთ, რომ მოვასწარეთ ხო მინესოტიდან ეს წამოვიღეთ და უნდა მივიტანოთ ხო, რომ გახსოვთ ხო? და დაბალ ფასად მოვედით. მე მაშინაც გახსოვთ ცოტა წავიწუწუნე, რომ საკმაოდ დაბალი ფასია და იმის იმედით, რომ ლოს-ანჯელესიდან წამოვიღებდით უკვე მაღალ ფასად, მაღაზე გავთვალეთ. მაგრამ უკვე რა მოხდათ მეგობრებო, ჩვენ სანამ ლოს-ანჯელესში მოვართ, უკვე დისპეჩერი ეძებს უკვე ტვიტს, რომ კაი ნორმალური ტვიტი იპოვოს, რომ წამოვიდეთ უკვე ამერიკისკენ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ იპოვა ეს ისეთი ტვიტი, რომ ცოტა კმაყოფილები ყოფილიყავით. კი შეეძლო ეხლა თქვათ როგორ აიცით ამეღო ტვიტი და წამსულიყავით ამერიკისკენ, მაგრამ იმდენად დაბალი ფასებია და ამ დროს ეხლა რა უნდა ქნა ხო? და ამ შემთხვევაში ჩვენ რას ვაკეთებთ ხოლმე? ამ პრობლემიდან რომ გამოვიდეთ ფინანსურ ამბავში, ვცდილობთ ხოლმე ფარშელი გავაკეთოთ. რა არის ეხლა ფარშელი? ფარშელი არის, ესე იგი, პატარ-პატარა ტვიტებს უნდა ვირბინო ეხლა ლოს-ანჯელესის მიდამოებში. ლოს-ანჯელესში მაგ 3 ტვიტი ასახები, მერე სან-დიეგოში, ცოტა ქვემოთ და მერე ნოგალეში, არიზონაში. ესე იგი, 5 ადგილას უნდა მივიდეთ, პატარ-პატარა ტვიტები ავიღო და აი ეს უნდა ავკრიფოთ და წავიდე. საკმაოდ ისეთი მძღოლისთვის, აი ვინ მძღოლები არიან, საწვალებელი ამბავია, მით უმეტეს აი ლოს-ანჯელესში ხო აი საცობებში უნდა იარო, მანქანის მოყენება, მერე დროც მიაქვს და ერთ სიტყვით სახათაბალო საქმეა, მაგრამ აქედან გამომდინარე ჩვენ რო ვიცით რომ უკვე ფასი შედარებით იმასთან შედარებით რომ ერთიანად წამოსულიყავი და კი ერთ ტვიტს აიღებ, წამოიღებ და დაამთავრებ, მაგრამ ფასი შედეგი შემოსავალი იმხელა არ არის. ამიტომ აი ამ ფარშელის პროცესს გაჩვენებ. ისე და ისე ვიძახ, შეიძლება მოსაწყენი იყოს, მაგრამ აუცილებელი მაინც ვინც მომავალი მძღოლები და ვინც აპირებს ამ ტრაილერზე მუშაობა და რაღაცა შემოსავალი გააკეთოს, აი ესეთი რაღაცას გაითვალისწინოთ. ერთ სიტყვით ვაკეთებ ფარშელის ამბავს. მაგრამ ეს ფარშელი ამბავით რო გააკეთო, თავის დროზე მივიდეთ. სამწუხაროდ აი როგორი საცობია ეს ცნობილი ლოს-ანჯელესის დაღმართია და აიღო სულ უყურებ აი ამ ხელა გადაკიდებული იმხელა გზელი მანქანების წყობა, მაგრამ იმედია რაღაც 30 მილი მაგ დარჩენილი და იმედია რაღაცა მოვახერხო. ყოველ შემთხვევაში ეხლა დილის 8 საათია. ალბათ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში თავარი ჩვენ მოვიდომოთ ეს გადმოვტვირთოთ ეს ჩვენი ტვიტი და მერე შევუდგეთ იმ ფარშელების აღებას. ერთ სიტყვით პროცესში ვართ და ამ პროცესს გაჩვენებთ. ეს ფარშელზე მუშაობა ჯორჯისთვის არის ძნელი, იმიტომ რომ ქალაქში წადი, დაატორმუზე წადი, მოდი, მიდი, მოდი
ძალიან დიდი დატვირთვაა. ჯორჯსაც არ უყვარს, ხო არა ჯორჯს, მაგრამ რა ვქნა, ფული ხო გვინდა. რა თქმა უნდა ჯობია მიხვიდე, დაიტვირთო და წახვიდე, ტრასაზე იარო, მაგრამ ქალაქში ეს იარულები თავისებური დატვირთვაა. სად არის იმედია და ეს არის ეს შენობა იმედია მალე გადმოგტვითავენ ასხლა კიდე ჩვენ 110 გვინდა ეს ამ ტრაილერზე მუშაობის ერთ-ერთი ასეთი პრობლემატურია ნამყოფი რო არ ახლა და ახალ მისამართებს რო ეძებ ამას მიაქვს დიდი დრო აქ ნამყოფი არა ვარ და მაგიდან გამომდირანე ვიწევ ზებნა მაგრამ ისეთი პირი უჩანს რომ პრობლემა არ უნდა იყოს, ისეთ გადატვირთული არ არის რა. და ჩვენ ინტერესია რომ მალე გადმოვიტვირთოთ. ოპა. სად არის ეს ვას? აგერ არის, ხო? კარგია, კარგი ვიპოვე. აკაია 1810. კარგი ვიტაბი მივატკივა ოკეი აგერ არის აგერ ვიპოვოთ Your destination is on the right. კარგია ძალიან გადატვირთული ადგილი არ არის ეს კარგია ჩვენთვის ლოს-ანჯელესს რა ჩემი მოსვლა გეწყინა ნახე რა ხარი ამოვარდა კარგი არავინ არ არის რაღაცას სწრაფად გადმოგტვირთავენ ჩემი აზრით საბუთი ავიღოთ ბილოვლედინგი ავიღოთ ეს გადავიტანოთ რომ ამაში დრო მოვიგო და გავართეთ რა ხარია ელეგამე რო ვიარე ფეხები მომეკეცა ჯორჯ Thank you, შევიდეთ. Okay. ავიპოვოთ. Shut off engine set brakes. დავიწყოთ ზებნა. 40 minutes. Okay, thank you. მომცეს კარებ ორთან დადექიო. კარგია. ეგ უნდა მევაყენოთ. არია, კაცო, რა არის ეს? მინდა ახლა ეს ხარი. მივაყენოთ აგე კარებ ორთან. დავაყენე, მაგრამ უყურეთ მეგობრებო. ხშირად არის ხოლმე რომ ეხლა მე დამაბეს ესეთი რაღაცა უნდა შეიძინოთ. და არის ხოლმე ესეთი რაღაცა რა. ყველა მძღოლ ჯობია გქონდეს, იმიტომ რომ მოდი ხარ კომპანიას და არა აქვს ხოლმე და აი ეს რომ მოჭრა, ამით უნდა მოჭრა რა. მოჭერი. ზოგჯერ ადრე რო არ ქონდა ხოლმე ჩაქუჩით ურტყავდი ხოლმე და ამიტომ არა იცი რაღაცას $10 ქონდეს და სიო. გავაღებ ხა კარგებს. ნორმალია. კარგია. ახარია სოფელი უბა. აპენათ ეს კაი რაღაცაა სხვათა შორის. ჩაქუჩით ვარტყავდი ხოლმე. გადმოტვირთავდი, ახლა ჩვენ ნახოთ ახლა პირველი პიკაპი. დაიწყეს გადმოტვირთვა, კარგი, ეს პირველი პიკაპი. ანუ partially რამდენ მანძილზეა. Long Beach ეს არის. Drive to highlighted route. 63 მილია, ეს რაღაც ლოს-ანჯელესისთვის ძალიან
ესე იგი, ლოს-ანჯელესის გარშემო არის ძალიან ბევრი ქალაქი დასახლებები რა და არის უსაცობები და იმედია არ გავწვალდები 63 მაი მეთქი აქ რო ყოფილიყო ახლა უფრო მოტივირებული ვიქნებოდი ახლოს რო ყოფილიყო უფრო ეს მანძილი ლოს-ანჯელეს ხარ ახლოს ავართ სად არის ბიჩ აი ლოს-ანჯელესი აგერ არის ჩვენ აქ ავართ აი აქ უნდა წამოვიდეთ რა იმედია დიდი საცობები არ დახვდება წავედით აგვირთვეს გავარდეთ ეხლა და იმედია კარგად ჩავართ ამდენი გვაქვს 3 მილი კარგია ასე თუ ვიარეთ საცობი თუ არ შეხვდა ესე იგი გეგმა შეგვისრულდება მაგრამ მოდი ხოპას ნუ ვიტყვით სანამ არ გადავხდებით არა მეგობრებო უილად გაგიხარდა ენთუზიაზმი მოდიოდი მაგრამ არა ანუ რომელი საათია ხა დღის 12 საათია აი ესე იქნება მთელი დღე საცობები ამდენი დავშვა 54 მილი ეს არის ფარჩერის რისკი. ნუ შეიძლება ეხლა შიგა ამერიკაში ყოფილიყავით ფარჩერის ამბავი ისეთის არის ყარ ყოფილიყო რამდენჯერაც ლოს-ანჯელესში. ეხლა რა ჯობია ერთ ადგილას მისულიყავი, ამეღო ტვიტი, кайფასა და წავსულიყავი, ხო? ბოზ-ბოზ ამ საცობს მოითმედი, მაგრამ აი ეხლა საშიშროება იმისა, რომ შეიძლება თავი დროზე ვერ მივიდე და დავიტვირთე. თქვა ერთი დავიტვირთე, ერთი ტვიტი ავიღე, აი მეორეზე შეიძლება ვერ მოვასრო. ან შეიძლება მეორეზე მოვასრო და მესამეზე ვერ მოვასრო. მგონი დაიძრა და აი ესეთი ისინია რა, ცვალებადობები. ამისთვისაც ბრძოლები მზად უნდა ვიყოთ. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ვარ, მაგრამ ნუ სასურველია რომ არ იყოს ასეთი რაღაცები, მაგრამ ნუ ახალი ბრძოლები რო დაიწყეთ მუშაობა და ფარჩერზე რო წახვალთ, აი ესეთ გაითვალისწინეთ. ნუ ჯერჯერობით პროცესში ვარ, კიდე გვაქვს ახლა რომელი საათია, 2:09-ია. 40 მილი გვაქვს დარჩენილი და ისიც უნდა მოვასწრო. ნახოთ, არ ვიცი წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვი. თუმცა აი გზა გაიხსნა. ნახეთ, იქით ამ მხარეს საცობია და აქედან თავისუფლად მიდვა, ნეტა ასე გაგზერდეს დიდი ხანი. საცობი ჩვენი ტროპისა, როგორ არის? იმას რა ჰემინგვეის რა. ამოვიწყდა. ეს თქო საცობი არ გვაწყობს. აქეთ იქით ამ მხრიდან რა საცობია, ხო? 1 2 3 4 5 აქეთ 6 გზაა და იქიდან 6 გზაა და სულ გადატენილია მანქანებით. თავარია დავიტვირთოთ და მოვასწროთ. მე რაღაცას მოვიფიქრეთ. ისევ გავიჭედეთ, მაგრამ მოძრავთ ასე თუ ისე. დავიძარით. ტყუილად ბუზღუნეთ, ტყუილად.
კარგი, კარგად მივდივართ. რა ცოტა უნდა რა ადამიანს. ხა განთავისუფლდა უცბად კაი ხასიათზე დავდექი. საცობი გახდება ისე ჩამოაგდებ ყურებს. მაგრამ არა, ყველაფერი კარგად იქნება. მოვასწრეთ. მეგობრებო ვიქტორინა. ყველაფერს ისე გავაკეთებთ, მოვასწრებთ თუ არ მოვასწრებთ. ესე იგი, ფარჩერი 5-ვე წვირც თავის დროზე ავიღებთ თუ არ ავიღებთ. თუ დავაგვიანდეთ, ესე იგი წაგებთ. ავიღებთ? ხო, მოგებული. მაგრამ გვინდა რომ ავიღოთ, ნახოთ. ფული გვინდა, ფული. წვალოთ, მაგრამ უნდა დაფასდე, შრომა უნდა დაფასდე. აი გაუბედურება შრომა რო არ დაფასდებ, მაგრამ აი საცობი არ არის და იმედია. საცობი ახლა არის რა, ვის დავაბრალებ ხა საცობი, ხო? რა შეგვიძლია ვაკეთეთ ვიდეო და საცობს უკვე ვის დააბრალებ, რა ვიცი, ზოგადად. აჯეჯებით, მივდივართ კარგად და ძალიან გვიხარია. ზევს რო გაჩვენებთ ხოლმე, ნახეთ რა ლამაზი ადგილებია, საკმარისია. ჰაივეიდან გადმოხვიდე და ეს სიმწვანეშია ეს პატარა რაც უნდა ღარიბი დასახლება იყოს, თუ პალმები და ეგზოტიკური მცენარეებია გარშემო. ეხლა ჩვენ გინდა არ გვინდა მაინც გვიწევს ხოლმე სულ ამ საწარმოებებში სიარული და ზოგჯერ გვიკვირს ხოლმე ეხლა თაილეთს რა უნდათ ამ კალიფორნიაში რა უნდა და ზოგჯერ ისეთი ლამაზი ბუნება. იმედია ჩვენც ეხლა ცოტა რაღაცას წავაწყდებით, ასე თქვა დავტკბეთ სულ გზებზე იმას სხვა არ უყურებთ ამ გზებს და შუქნიშნებს და ასე შემდეგ. რა ლამაზი მცენარეებია, ნახე სულ ეგზოტიკური მცენარე, პატარა ბაღია, მაგრამ მაინც არის რა ლამაზად არის გასტილი. მუშმალა. მაგნოლიის ხეები და რა ვიცი რა. ევკალიპტიც. ბიზნესიც ყველგან არის ნახე. გამწვანებულია, მაგრამ ყველა გამწვანებულში რაღაც პატარა საწარმო. არა, მაინც ხელა ბრუნვა აქვს რა, ქვეყანას. სულ საწყობები, სულ რაღაცეები, სულ რაღაცა კეთდება. აბა მივიდეთ, რამდენი დაგვრჩა, ხო 3 მილი დაგვრჩა ჩვენ ასაღებ ადგილამდე. სახლებია корпусები просто რაღაც ბათუმს გაგონებს არა ბათუმს აგე ტრამვაის ხაზიც ყოფილა ძალიან იშვიათად რომ ამერიკის ქალაქში ტრამვაები ნახო. ერთი სან-ფრანცისკოშია და მეორე ბოსტონში და აქაც ყოფილა ტრამვაი თუ რკინიგზის არის. რკინიგზა იქნება, რა მგონი აქ ტრამვაი იყოს. მეტროს ხაზი ყოფილა რა, მატარებელი. ტრამვაი არა, უფრო მატარებელი ყოფილა. ლოს-ანჯელესის გარეუბანი ძალიან დიდია რა, მგონი როგორც ვიცი 9 თუ 10 ასე თქვა თანამგზავრი ქალაქებია ლოს-ანჯელესის გარშემო რა. ფონტანა, მილავიდა და რა ბევრი. ეს გამახსენდა აქ ნამყოფი ვარ, აი თეთრი შენობა რო აი მანდ უნდა შევიდე პროლოჯის. საერთოდ ადვილია ხოლმე ნამყოფი რო ხარ, მე რო უფრო ადვილია. მე გამოსვლისას არის ცოტა ძნელი ეს მახსოვს, მაგრამ ამასაც მოვახერხებ თავარი შევიდე. აი საერთოდ ცენტრალური შესასვლელი და ჩვენ უნდა შევიდეთ კიდევ. აი ბევრი ასეთი უსახკაროები ცხოვრობენ აი ეს მანქანებში. აი შევიდეთ ხო გამახსენდა ეგ არის ოპა წესი და
კანონით მან უნდა დამტვირთო, ამბიჯას მოსვა ყოველთვის მალე დაუტვირთივართ აქ. დაცვაში ამოწმებს. ამაზე გოგოები არიან ხო? მოდლი. ვა, აღარ არის. მიყვნე ხოლმე და. მაშინ წავიდეთ. შევიდეთ ბიტა ყოფილა. უკან გამოვიდა. სხვა გამოვიდა საწახვეთი. ო, იმაში იყო, რა ვიცი. დებას რა ვიცი რა უნდა და გამომეკიდო უკან რა პანჯერაზე იყო მიმაგრებული. მეტყვი რომ ვერ დაგინახე მეთქი. იდე ნომრები უნდა გამოერთვა რა ვიცი რა. იმას ჩაწეს ამ მანქანის ნომრებს ჩაწეს. იგი 21 კარებშიო. ფურცლები იყო კაცო, დამული და რატო არ მოხვედიო ჩემთან და რა ვიცი მე ფურცლებით იყო დაფარული. აი წავედით ახლა. დიდი ხანი არ ვიყავი აქა და აი 21 კარებთან მიდიო. ან წესით მალე უნდა დამტვირთოს. რამდენჯერაც მოსვლა. ერთი წელი მაინც არ ყოფილა რა. აი 21 კარებთან დავდგები ახლა. მუშები ლანჩი არიანო და ლანჩის შემდეგ დაგტვირთავენო. ჩინას წმინდა საქმე ამათთვის. აქამდე ჩემ ნახოთ ახლა სად ვიდივართ. მეორე მისამართი შორს არის თუ არ არის შორს. დამირეკა დისპეჩერმა. რა შვებიო? მე ვთხარი მოვედი მეთქი და ლანჩის შემდეგ გადმოტვირთავენ მეთქი და ცოტა ადრე ვერ მიხვედი რაღაცა და აი გულში ფიქრობ მიდი. დადი გულში ფიქრობ, მაგრამ ამ შემთხვევაში მეგობრებო არადოს არ ინერვებდა. ბროკერებმა დისპეჩერმა იციან ხოლმე ასე დარეკვა და მე ბიჭები ნერვიულობენ და მთელი ამბავი. ეხლა მე რაც შემეძლო მოვედი და ეხლა საცობები და ესე მინდა თვითონ გადაწყვიტონ. ამიტომ ეხლა კი არ ვამართლებ, უბრალოდ ხსნი, თვითონაც სტრესში არიან, ისე დასწრებაზე, მოსწრებაზე და არავითარ შემთხვევაში მეგობრებო არ აყვეთ. ერთ ყურში შევუშვით, მეორეში გამოვუშვით. და თქვენ საქმეს მიხედეთ და მაინც მადლობერი მაინც არავინ არ იქნება. ამიტომ ისე ნერვებს და როგორ გითხრათ, შინაგან ბუნებას გაუფრთხილდი და ვიღაცა რაღაცას თუ ჩაყავებს ესა დაგჩხავლებს, ყურადღება არ მიაქციათ. რიფოტავა მეორე რაღაც 5 მაილში აჩვენებს და In 1/2 mile, turn left on West Pacific Coast Highway. ეს 8 მაილშია, ეს კარგია. საცობებია, მაგრამ გავართ, მივართ. ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი მესამე გვაქვს სან-დიეგოში. აი სან-დიეგოში თუ მოვასწარეთ, ეს მაშინ იქნება კარგი. სან-დიეგო, ჯერ მოდი, ჯერ ეს დავამთავრო და მე მაგ სან-დიეგოზე მე ვილაპარაკოთ.